მოგესალმებით მეგობრებო, მე ჯარჯი ვარ. დღეს კი ვიმყოფებით რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე, სადაც წარდება ჯიმხანა და ასევე დრიფტ ივენთი. მოგესალმებით, დღეს არის Summer Drift Party 2022, რომელსაც აქვს გასართობი ხასიათი. ტრადიციულად ჩვენი drift party-ები არის ყოველთვის გასართობი, სამოყვარულო, რაც ნიშნავს, რომ ნებისმიერ მონაწილეს შეუძლია მიიღოს მონაწილეობა. იქნება ეს მოყვარული, პროფესიონალი, ნახევრად პროფესიონალი, წასული ავტოსპორტიდან უკან დაბრუნებული არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენი ღონისძიება დღეს იყოფა ორ ნაწილად. უпростоრეთ უკვე სამ ნაწილად, არის ჯიმხანა, არის ფორმულა 1-ის ტრანსლაცია, შესვენება, ასე ვთქვათ და იქნება წყვილებში დრიფტი. 5 საათზე დაიწყება ჯიმხანა საუკეთესო 8, ანუ ტოპ 8 იქნება ჯიმხანასი და ფინალი და მერე იქნება twin drift competition-ი, რომელიც მე მოვიფიქრე, რაც ნიშნავს სტანდარტული დრიფტისგან განსხვავებით, სადაც წყვილებში ერთმანეთს ეჯიბრება ორი მონაწილე, ჩვენ ორი მონაწილე დავამეგობრეთ და ორ-ორი მონაწილე ჯგუფებში ეჯიბრებიან ერთმანეთს, ვინ უფრო კარგ, ჩქარ, აგრესიულ და სანახაობრივ დრიფტ შემოგთავაზებს. ასე რომ არ დაიშალოთ, დაგველოდეთ, გვიყურეთ, ამინდი ხელს გვიწყობს და მე მოგეჯერებთ, ყველაფერი კარგად არის. მოყვარულებიც იქნებიან და პროფესიონალებიც იქნებიან. ჩვენ ესეთი რამე ცოტა ადრეც გავაკეთეთ და მაშინ მოხდა ეგეთი საოცრება, რომ ორმა მოყვარულმა მოიგო სამოყვარულო მანქანები და ასე რომ ნახოთ, არაფერი არ არის გამორიცხული. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, საკმაოდ სახალისო დღე გამოვიდა. იმედია მოგეწონათ თქვენს, მოიწონეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მომავალ შეხვედრამდე.